მოგესალმებით, ხალბატონებო და ბატონებო, დღეს შაბათია და ეთერშია გადაცემა კულინარიული დუელი, რომელსაც აგროჰაბი, კოკა-კოლა და ჩვენ ყველანი ერთად წარმოგიდგენ განსაკუთრებული პატივითა და გზავნით. მივესალმები ჩემს არაჩვეულებრივ შეფებს, რომლებიც მოწოდების სიმაღლეზე არიან, რომ ჩვენ სტუმრებს ძალიან კარგი კერძები მოამზადებინონ და ახალი სასარგებლო რჩევები მივიღოთ მათგან და დღეს ჩვენი სტუმრები პატივსაცემი და ცოტა მოსაფრთხილებელ მოსარიდებელი ხალხი. გიორგი, პროკურორებთან საქმე ჰქონია? არ მახსენდება მსგავსი არაფერი და მე არ მინდა რომ ქონდეს. სამზარეულოში ქონდეს და ხე სამზარეულო პროცესზე არ გვინდა. არა, ღმერთმა დამიფაროს. ღმერთმა დაგიფაროს, მაგრამ სანაცნობოში, ფრენდლისტში, როგორც ახლა ამბობენ თანამედროვე ქართველები და სინამდვილეში მეგობართა წრე რომ ქვია, კარგი იქნება ერთი-ორი პროკურორი რო ქონდეს. ამიტომ დავიმატოთ. ახლა შემო თან პროკურორები და თან ცოლქმარ. უფ, რომლებიც საერთო ინტერესებით გაერთიანდნენ. სტუდიაში უნდა შემობრძანდეს შოთა კაკულია და მარიკა გოგოხია. გამარჯობა. მოგესალმებით. მოგესალმებით. როგორ ძარცხა? კარგად, მადლობა მოწვევისთვის. ჩვენც დიდი მადლობა რომ მოგზანდით, დაიკავეთ კუთვნილი ადგილები. მარიკა ვარ ნერვიული. ცოტა. ცოტა. ისეთი პროცესებზე არ ნერვიულობ და სამზარეულოში ნერვიულო? ხო, პირველად ვარ თქვენ გადაცემაში და ცოტა ღელვა კარგია. როდესაც იცი რომ შენ უკეთესად ამზადებ ვიდრე შოთა? თუ ეს ასე არ არის. მე შოთასგან დღეს ძალიან დიდი მოლოდინები მაქვს. როგორც მეუღლისგან თუ როგორც კონკურენტისგან? როგორც მზარეულისგან. როგორც მზარეულისგან. შოთა, ზათა ხარო გაიმართო? აუცილებლად მოწადინებული ვარ, მობილიზებული ვარ, აუცილებლად უნდა გავაბარო. სახლში ამზადებ ხოლმე? არა. ამზადებს მარიკა. მაგრამ ყოველთვის მიდოდა მომემზადებინა და ეს ოცნება გიხდება დღეს. დიდი მადლობა. შოთა, თქვენ სახლში მთავარი მიმართულება მეგრული სამზარეულოა? ვერ ვიტყოდი, თუმცა ჭარბობს ჩვენი ალბათ წარმომავლობიდან გამომდინარე. ხომსაკეთებს ზღაბი? ხომი, ელარჯი, ხარჩო, საცივი, ამხელებით. მართ, მართლაც ამბობ? კი, კი, ნამდვილად. ეს დასახლებული ხალხი ყოფილა. კი ბატონო, მოდით მაშინ ელნელა დაიწყოთ, მოშინაურდით, გაიცანით ჩვენი არაჩვეულებრივი შეხება. სალამი. სალამი. და თან მოირგეთ წინსაფრები. ესეც ჩვენი წინსაფრები. სანამ წინსაფრებს მოირგებთ, მანამდე აგიხსნით ჩვენი გადაცემის წესებს. ჩემო შოთა და ჩემო მარიკა. თქვენ გაქვთ 20 წუთი იმისათვის, რომ კერძი მოამზადოთ. ამ 20 წუთის განმავლობაში შეფს თქვენთან მოსვლის უფლება არ აქვს, მაგრამ თუ მისი მოსვლა გარდაუვალი იქნება, იმ წითელ ღილაკს აჭერს ხელს და შეფი მოდის თქვენთან. მაგრამ რა დროსაც შეფი თქვენთან ატარებს, ის დრო გაორმაგებულად გაკლდებათ. ანუ თუ შეფი მოვიდა და იყო 2 წუთი აქ, თქვენ 4 წუთი გაკლდებათ და 20-ის ნაცვლად გრჩებათ 16. ანუ ჯარიმა. ჯარიმა. ამიტომ უნდა ეცადოთ, რომ შეფი თქვენთან არის. ღილაკს მე ვერ ვაჭერ ხელს. არა, ჩვენ შეფმა უნდა დააჭიროს. შეთანხმება შეგიძლია. გადაწყვეტილება შეფი იღებს. ეხლა ნახეთ, ჩვენ ეხლა კერძი უნდა მოვამზადოთ იმ ინგრედიენტის მიხედვით, რომელსაც ეხლა მარიკა ახდის ჯამს თავსახურს. აბა შოთა, ნახავთ რა იქნება. მოემზადე შოთა, მოემზადე ახლა 1 2 3. აჰა, ქათამი. ქათამი. ქათმის ფეხურა. აგროჰაბის არაჩვეულებრივი ქათამი, შეხეთეს აგროჰაბს აქ თავისი მიმართულება ეკოლოგიურად სუფთა ჯანსაღი, კარგი ნამდვილი ქათმები, რომელიც თამამ უმათ არ იჭმება, მაგრამ მოხარშული შემწვარი ბავშვი შეიძლება დაჭამოთ თქვენს მიერსაც. მოკლედ, აგროჰაბის ქათმის მიხედვით ახლა უნდა მიხვიდეთ თქვენ შეფებთან და გადაწყვეტოთ რა იქნება ის კერძი, რასაც ჩემი ძირფასი სტუმრები მოამზადებენ. აბა, შოთ მოდი. ჩვენ მოუბრაცოთ ქათმის ბარკალი. მე ჩავალაგდონ მოვამზადოთ კასაროლის სტილში იტალიური მართულება. ხო, კი ბატონო. პომიდრის სეგმენტები გამოვიყენოთ, соуსი მოვამზადოთ ბულგარული, ну, მოკლედ ესეთი ფევრი რო არ გავიპრანჭოთ, ეს არის ჩახოხბილი იტალიური სტილში. კასაროლი. ნახოთ რა გამოგვივა. იმედია კარგი გამოვა. კი, კარგი. ჩავაყოლოთ გულისული და კარგი გამოვა. ძალიან კარგი. ქათამი ისეთი პროტეინია, რომელიც ბევრნაირ მომზადებას ითვალისწინებს და დღეს მინდა გავაკეთო რაღაცა ისეთი ფილიპინური კერძია, ესეთი ქვია ადობო, რომელიც არის ქათამი გლაზირებული სოიოში, ბევრი ნივრით, ბევრი შავი პილპილით, ესეთ შავი მუქი ფერისა. ცოტა დიდი დრო უნდა მომზადებას, მაგრამ ჩვენ ცოტა რაღაც ხრიკებს გამოვიყენებთ იმისთვის, რომ უფრო მალე მომზადოთ თავსახურის ქვეშ. თამუნამ და მარიკამ გადაწყვეტილება მიიღეს. მარიკა, რა გადაწყვეტეთ? თამუნა გისმე. აი მარიკამ თქვას. ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ მოვამზადოთ ქათმის კასეროლე.
ქათმით მომამზადებთ ბუნებრივი ამ ყველაფერს, თავის სოუსში იქნება და დიდი იმედი გვაქვს, რომ გამოვა უგემრიელესი. და გაიმარჯვებთ. ნახოთ, გვაქვს მოლოდინი. მოლოდინი გაქვს. კარგი, შოთა. ჩვენ ფილიპინური ოდობოსკენ გადავიხარეთ. ოდობოსკენ. კი, ნამდვილად და ყველაზე გემრიელი კერძი იქნება დარწმუნებული ბრძანდებოდეთ. ესე იგი, მე ვცნობ, რომ ოჯახში კონფლიქტი მწვავდება. ამიტომ, მოდით. ვეცადოთ, რომ კერძი გამოვიდეს უფრო გემრიელი და დავაგემოვნებინოთ. და ოჯახიც არ დავაზიანოთ. კონკურენტს ამ შემთხვევაში მეორე ნახევარს, მე უღლეს და მე გადაწყვეტილება თქვენს ჩემთან ერთად მიიღეთ. კარგი. მოდით, მაშინ ახლა გეტყვით შემდეგი თამაშის წესი. ერთი წუთი გაქვთ იმისათვის, რომ აგროჰაბის ბაზარში წახვიდეთ. მაგრამ სანამ აგროჰაბის ბაზარში წახვალთ, მე შემოგთავაზებთ კოკა-კოლას. შაქრი თუ უშაქრო? უშაქროთ. უშაქროთ. შოთა თქვენ? უშაქროს მივიღეთ თქვენ. თქვენ უშაქროთ. კი ბატონო. რო ენერგია მიიღოთ ამ ბატონო ენერგიული სითხისგან და მოემზადოთ ბაზარში წასასვლელად. იღებთ აგროჰაბის კალათს და მოგაქვთ ის ინგრედიენტები, რომელსაც შეფები კარნახობ. თუ შენ იმ ინგრედიენტის მოტანა ვერ მოახერხე, კერძის მომზადება იმ კონკრეტული ინგრედიენტის გარეშე მოგვიწევს და კერძი ისეთი გემრიელი ვერ იქნება, რასაც თამ უნდა კარნახობს და კპირდება. ამიტომ მოსვით სითხე და ერთ წუთში უნდა წახვიდეთ და ყველა ინგრედიენტი მოიტანოთ. იღებთ კალათს და მიდიხართ ბაზარში. ყურადღება. შოთა მოდი ახლოს. მოკიდეთ ერთმანეთს. შახკიდეთ ერთმანეთს ხელი. სიტყვა გამოხატეთ. წარმატებებს გისურვებთ. ხერამალე გაუშვა ა კონკურენცია. ყურადღება. წამზომი ჩართულია. დაიწყეთ. შოთა. წითელი და წვარე ბულგარი. ჯანჯაფილი, ჯინჯერი. მეორე ხარდე ნიორი ხახვი აუცილებლად ნიორი ეს თავი წამოიღე ჯანჯაფილი წვანე ხახვი ხახვი აუცილებლად წვანე ხახვი შვენიერი ჩეი პომიდორი გვაქვს პორტოხალი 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 წამოიღე ორი პორტოხალი წვანე წარეთ ისა კარი წვანე ჩერი ავიღეთ კი სამაციურე ახლა კაი, მაგის გარეშე ვქნათ მაშინ, იყოს? მალე. ეხლა მოუბრუნდეთ. ცეცხლი მარიკა, ჯიზღაბი. დამეხوار გინდა კიდე? არა, მეტი არაფერი, ეხლა მოუბრუნდეთ აქ. ნიორი ავიღეთ, ჯანჯაფილი ავიღეთ, წვანი ხახვი ავიღეთ. დანარჩენი რაც გჭირდება სანამ მეგობრებს მაგიდაზე. ჩვენ დავასრულეთ. სამი. უი, ყარამფრხობეულეთ. მარიკა, თქვა რომ ჩვენ უკვე დავასრულეთ და რახანია შოთას ველოდები. კარგი, ნახოთ რა მომარის ნაკრების და მოდოთ. რაღაც ბაზაში რომ წავიდა და არ დამირა, ესე იგი ეს და კიდე დაბალი ფოტო. მოიცადეთ სამზომე გამოვთო ჯერ. აი ეს. ეგ არის. წერია. 3 2 1. სადე შოთა კალათი. დაიწყოთ. ეს რა მცენარეა? ნიახურია ბატონო. ნიახური, ნიახური ერთი და თესვით რამდენჯერ ამოდის? ვაი, ბევრჯერ. ბევრჯერ. რომელ მულტფილმში ამაზე საუბარი? წუნა და წუნაში წუნა რო ხტება, წა ნიახური ხარ ახლა რომ მეორეთ ამოხვიდა, ხო გახსოვს? მოდი ერთ დღეს მეწავიღებ დანარჩენი თქვენ. აჰა. ჩერი პომიდორი. აჰა. ბულგარული ფერადი, ხახვი, ნიორი, რეჰანი, მისი უდიდებულესობა რეჰანი, ჩემი საყვარელი წვანილია და ხახვი. აბა რაკნა შოთამ, შოთა მოიტანა მწვანე ხახვი, ჯინჯერი, ნიორი, პორტოხალი და ეგზოტიკური სკენი. ქათამი და სოია სოუსი, რომელთაც მივცემთ ამ ლამას ფერს ჩვენ ქათამს. აუცილებლად. შვენიერი. მე მგონი ყველაფერი მზად არის იმისათვის, რომ ჩვენ დავიწყოთ. ნამდვილად. გადაცემა, ყურადღება, ქალბატონებო და ბატონებო. წამზომი ჩართული. გავხსნათ ხორცი, მარილი, პილპილი. ტაფაც გავაცხელოთ, ზეთი დავასხათ და მოუბრაცხოთ. კარგი. აი ესე. კარგად მოვასხათ. ათამი უნდა შევწვათ. კი. თან ზეთი ბრაწავს, კარგად ბრაწავს. მარიკა, ნახე, როცა მოვათავსებთ ტაფაზე ქათამს, გადმოვიდეთ, დავიწყოთ სოუსის მომზადება, ხო? ეს ძალიან მნიშვნელოვანია. მარილი გვინდა პილპილი, აი პატარა კოკოლის ბოთლებში გვაქვს, ნახე? აი ესე. კი, თავი მოხსენი ხახვით. აი ესე. აჰა. ანუ ჩეულები. კი. ოჯახში ვარ, სახლში ხარ ჩათვალე, შენ სამზარეულოში მე ვარ სტუმრად, ესე ჩათვალე და გაგიადულდება. კარგი. ამას უბრალოდ ტაფა გაცხელდება. კი, ტაფაც კარგად გაცხელდება. და პირ გადმოვალთ ესე თქვა. ჩვენი ქათამი შეიბრაწება. კი. გადმოვალთ მერე соуსთან, ხო? კარგი. პირველ რიგში ვიწყებთ ქათმის მობრაწვას. ქათამს ეხლა მარილს არ უკეთებთ, რაც არ უნდა უცნაურად შეგერდეს, იმიტომ რომ სოია соуსი იმდენად ბევრი მარილი აქვს, რომ კიდე მარილი რო გავაკეთოთ, მერე შეგვიძლია გაგვექცეს. კაი, ესე იგი, ჩვენ ტაფას ვაცხელებთ. ბატონო, ამასობაში? ხო, ამასობაში ჩვენ შეგვიძლია ავიღოთ ჩვენი ნიორი და ჯანჯაფილი და ნიორი უბრალოდ არც უნდა დავჭრათ, არაფერი არ უნდა გვქნათ ისეთი, უბრალოდ ავიღოთ და დანით დავჭრიტოთ. აი, ალბათ ერთი 5 კბილი. ანუ საკმაოდ ესეთი ნიურიანია, მაგრამ ამ დუღილისას ეს სინიურე გაზდის. აი ეს. აია, დაჭრიტე კიდე. ხო.
ეხლა ჩვენი ჯანჯაფილი დავჭრათ ხილოზომებში თუ თხლათ, აი როგორც თხლათ შეძლებ, ისე ჩაჭერი. ხო, ეს არის აუთენტიური რეცეპტი, ეს არის უფრო ადაპტირებული ჩვენს რეალობაზე, რომელიც უფრო ეხლა გამოგვადგება, იმიტომ რომ თქვენაც სწრაფი და ისეთი ხარისხენი შედეგი, რომ ვაჯობოთ ჩვენს კონკურენტებს. მოდი კიდე დაველოდოთ, ცოტა ხანი დავაყოვნოთ და დავიწყოთ სოუსის მომზადება, როგორ ვამზადებთ სოუსს. შესაძლებელია რომ გამოიყენოთ კანგაცლილი პომიდორი, ანუ ფრეშ პომიდორი. ამ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს სეგმენტები კილოში, ხო? კონსერვის კილოში. 2 კილო გავხსნათ. 2 კილო. მოვათავსოთ ბლენდერში. კი ბატონო. თხილად გავხსნა ჯერ. კი. ასე. ოკეი. ყავი ესე პატარკოსი. ჩავცალოთ ბოლომდე, სულ მოვხსნათ ეს. და ნახოთ. შეშვება ჩვენი შოთა. რაცა აზიაში არიან ესენი. ჩვენ იტალიაში. ჩვენ იტალიაში. ახლა ჩვენ გვაქვს წითელი და მწვანე ბულგარული. ერთი წითელი და ერთი მწვანე ბულგარული უნდა ჩავაგდოთ. ხო, ესე შუაზე მივეხმაროთ ბლენდერს, შუაზე გავჭრათ. აი ეგ დიდი დავჭრათ, დიდი ჩავუშვათ. აი. უფრო მეტად დააქუცმაცე. აჰა. დანარჩენს ბლენდერი ისავს. ოკეი. წამოიღე. მწვანეც ხო გვინდა, თუ არა? ერთი მწვანეც გვინდა. იქ ნახევარია, ეს ფლიანი, კი ბატონო. აჰა. შვენიერ. წამოიღე. ჩავყაროთ ბლენდერში. აჰა. ერთი სტაფილო წვრილად დავჭრათ და ჩავყაროთ. აჰა. ორეგანო დავაყაროთ. როგორ? რგოლებად. კი, კი, რგოლებად. ეს მაინც ერთ ფლიანობად იქცევა და ბლენდერებს. აი ესე. აჰა. თავარია ხო? მე ბევრი თავისუფალი დრო მაქვს და. აჰა, ერთი სტაფილო, ხო? აჰა. ერთი სტაფილო. ნიახურის ღერო, ანუ ერთი ღეროს მესამედი ალბათ, ხო? აი ამ ღეროს ავიღებ. და გვინდა მესამე. მოდი ნახევარი ავიღოთ, ხო? ნახევარი ავიღოთ. კი. აი ესე. აი ესე. ოკეი. ჩავყაროთ. ორეგანო გვინდა კიდე, ნახე პატარაში. აქ ჩავყაროთ პირდაპირ ეგ ორეგანოც, ცოტა მარილიც დავამატოთ. პირდაპირ ყველა. სულ ამდენი არა? ცოტა გვინდა. აი ესე საკმარისია, კი. კი ბატონო, ეხლა ისევ მარილი. მარილი გვინდა აუცილებლად. ხელის გულზე დაიყარო, ბევრი არ მოგვიდეს. ოკეი. აჰა. მე მგონი საკმარისი. მე რესურსს, ანუ თვითონ ზემოდანაც მოვაყაროთ, კი. რეჰანი ჩავაგდოთ ერთი ღერო? თლიანი ჩავაგდოთ ერთი ღერო, ნახე? აი, აი, კი. აჰა. ჩავაგდოთ? ჩავაგდეთ. დავაფაროთ თავსახური და დავაბლენდეროთ. ხახვი ნიორა ქარუნდა, ხო? ხახვი და ნიორა, თუ გაჩავთოდე როგორ შეგინით არის. კი, კი. 4-ად გაჭერ და საკმარისია. ესე იგი, ყველაზე მთავარი კიდე გვაქვს ჩვენ ბულიონის ნახარში, ქათმის ბულიონის ნახარში. ისიც ესე ჩამჩით დავამატოთ, ალბათ 1-5-6 ჩამჩა, ხო? ეს იმათი ტაფის ხმათი ჩვენი? მათი. აჰა, უკვე წინარია. მე ვფიქრობ, რომ საკმარისია, ხო? თუ დავაბლენდეროთ, შევხედოთ რამდენად გასქრდება მასა და მე რე კარგი. დავაბლენდეროთ. ესე იგი ჩვენ დავასრულეთ, ესე ვთქვათ, ბლენდერში ამ პროდუქტების მოთავსება. ეს არის პომიდორის სეგმენტები, ნიახური, ნიორი, და მე ხმარე ხახვი, ორი ფერის ბულგარული. კი, ორეჰანო. ორეჰანი, ორეგანო. კი ბატონო, ეგ არის. მარილი. დაბა ჩავთოთ, კი. ჯანჯაფილის ნივრისკენ მიწია. აი ესე. და მაინც ერთმანეთში უბურებ, ხო? ხო, მე უნდა აურიოთ მოშიშვისას. ეხლა აიღე თლიანად ხახვები, ეს თლიანად აიღე ერთ კონაში და თეთრი მხარეები, ხო, აი 1 სანტიმეტრიანი სიგრძით ესე დამიჭერი რა. ალბათ ორი ჩაჭრა მოგიწევს სულ და მწვანე მხარეს ჩვენ გამოვიყენებთ მე დეკორისთვის. 1 სანტიმეტრი, ან მსხვილად, კიდე უფრო მსხვილად. ხლად ნუ აიცდები რომ ხლად დაჭრა, იმიტომ რომ ეს ყველაფერი ჩაიშლება, ჩაიხარშება და გაზავდება იმ ჩვენ სოულში. აი ეს საკმარისია, თეთრი ნაწილი გვაქვს. ვიღებთ ახლა ზეც. აჰა. და ძირი უნდა ესე ვთქვათ. გასაგებია. მოვაშხუროთ ამ ზეთით. კიდე, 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 კიდე. ახლა ვიღებთ ჩვენ ქათამს და კანის ხარე უნდა მოვათავსოთ ტაფაზე, ცხელ ტაფაზე. აჰა. ხო? ეს ოთხივე? ხო. აი ესე კანი თქვეშ, შვენიერი. ახლა ეს იწყებს მობრაწვას. ახლა ჩვენი ბოსტნეული გვაქვს მზად. ჩვენ ახლა უნდა გავაკეთოთ სოუსი. ესე იგი, იღებ ბრინჯის ძმარს, ორ სუფრისკოვს. ბატონო. ასხავ იმ ჩვენ ჯამში. 1. კაი, ეგ საკმარისია. ახლა ვიღებთ 4 სუფრისკოვს ჩვენ სოიო სოუსს. ოკეი, ახლა სოუსი ჩვენი მზადდება. სადაც გვაქვს ჩვენ ბრინჯის ძმარი და სოიო სოუსი. მან დავამატებთ, ახლა რადგან ძმარი მჟავია და ჩვენ სოუსი ჭირდება ეს დაბალანსება, ვამატებთ ყავისფერ შაქარს. და რადგანაც ბრინჯის ძმარი გვაქვს ორი ნაწილი, იგივე ორი ნაწილი დავამატოთ ყავისფერი შაქარი. ჩვენი ქათამი ამასობაში ძალიან კარგად იწვება, შიშხინებს იქ. 1. ხო.
ეხლა ვიღებთ პორტოხალს. აჰა. ჭრით შუაზე და ვასხავთ იმ ჩვენ ნაზავში. აჰა. უნდა გამოვწურო. გაწურე პირდაპირ ესე. ეს კაცურად ჩაწურე შიგნით. ესე იგი დავაწყობ ახლა ქათმებს. ოკეი. ჩაულებრივად. კი, ჩაულებრივად. და მე გამოგვივა არის ჩაულებრივი. აბა ნახოთ. ეტევა? კი, კი, ყველა დაიწყო. ძალიან კარგი. ბაზარში მეორე წასვლის შანსი აღარ გვაქვს, ასე რომ წითელი წიწაკა შეიძლება ბიჭებს ხომდეთ და იქიდან წამოვიღოთ. კი. ნახე აბა. წამოვიღოთ ისე ჩათო. კი, კი, შეიძლება, მე დიდი წამოვიღო. ბიჭებო, წითელი წიწაკა გვინდა. ცხარე წიწაკა. წითელი წიწაკა გვინდა. წიწაკა? კი. ცხარე წიწაკა გიო. წითელი. ხერდაღელი. დაღელილი კი, კაგე. არა, ჩვენ გვჭირდება შეგვიძლია არ მივცეთ. არა, მივცეთ. ა, მივცეთ. Gentlemen. აი ესე. აჰა, კარგი, ოკეი. ეს ახლა წმინდა მეგრული შტრიხია. მაგრამ ძალიან კარგი. გიჟდები მე მეგრულ სამზარეულოზე. აი მე. როგორ ესე? კარგია, კი. დავყარე. კი. ამ შემთხვევაში ახლა თუ თქვათ მეტი მოგვიდა და რომ გავსინჯავ ძალიან ცხარე იყო, ჩვენ გვაქვს ბულიონი და იმით დავაბალანსებთ, ანუ არ არის პრობლემა. ხო არ არის არაფერი რთული, ხო? ძალიან მარტივად მიდის. არა, თუ იცი არა. კომფორტული არის თქვენი მითითებების შესრულება სალსახად. ისეთი სხვადასხვა გემოები არის, როგორც ახლა ვაკვირდები. რაღაცა განსაკუთრებულ გემოზე უნდა დაждდეს საბოლოოდ. ნამდვილად ეგრე. აი ეხლა ეს соуსი მეორეც, ხო? აი ეს ქელი სოია соуსი. და ჩაასკი გეტყვი როდის უნდა გაჩერდე? კიდე. საკმარისი. შოთ, ახლა ამას მოურევ და ჩვენ უკვე გადავედით იმ ეტაპზე, როცა ჩვენი ქათამი უკვე მზად არის, უნდა მოვატრიალოთ, ჩავამატოთ. ჩავამატოთ ბოსტნეული. აი ხედავ როგორია. ოქროსფერი ესეთი. ცოტა ხრაშუნა ზედაპირზე. მიუხედავთ იმისა, რომ არილის გარეთ შევწოთ, მაინც მივახციეთ მაგ შედეგს. შოთ, ახლა რა ქენი, იცი? ეს ქათმები, როგორც კი ახლა მეორე მხარეც ასე ვთქვათ, დაიხუფება სიცხისგან, გავწიოთ გვერდებზე და მაგ შუაში, ტაფის შუაში მოვათავსოთ ჩვენი დაჭრილი ჯანჯაფილი, დაჭყლეტილი ნიორი და მწვანე ხახვი. მწვანე ხახვის თეთრი ნაწილი. აი ეს. ეს ერთიანად კიდე უფრო ავაჩქარებთ ამ პროცესებს, ხო? იქ არის ცხიმი, რომელიც კანიდან გამოიდევნა, აი ეგრე, მიდი, ჩაყარე შვენიერი. და ის იქნება ესეთი იდეალური კერძი ბრინჯთან, ღომთანაც ალბათ კარგად წავა, იმიტომ რომ ბრინჯიც ესეთი ნეიტრალურია და ღომიც ნეიტრალურია და სახში მეგრულ სამზარეულოს შეუხამოთ. ფილიპინური, კი ბატონო. კი, ფილიპინურ მეგრული. კარგი, ახლა რა ხდება, მარიკა, ნახე. ჩვენ ბულგარული სტაფილო შეგინ ხო ჩავაბლენდერეთ? კი. ესეთი მხოლოდ соуსი რო არ იყოს და რაღაც ესეთი სტრუქტურა შეცვალოს მასაში, გჭირდება, ესე ვთქვათ, მრგვალად დაჭრილი სტაფილო. ა გჭირდება ბულგარულიც ესე გძლად დაჭრილი, მე ამ соуს შევურებ და ზემოდან ესე მოვაცხავთ, ხო? ნახე? აჰა, კი. ასე გავჭრა? ესე კი, ისტორია კარგია. როგორცით ლამაზით ხელი ნაჭრები რო იყოს, ამოატყელ და უფრო ადულად დაჭრ, ნახე? კი, აი ესე. აჰა, ისე და პირიალებს და ესე ჯობია. ასევე გვაქვს პატარა ჩერი პომიდრები, რომლებსაც ნახევარზე გავჭრით და ამ соуსში შევურებ, თან ზემოდან მოვაკრით. აჰა, ზემოდან მოვაკრით. კი, ზემოდან მოვაკრით და რაღაცა ვიზუალური ეფექტიც ექნება და გემოსაც სვლის. მე ძალიან მიყვარს ჩერი პომიდრები და ხშირად ხმარო. ერთი ესე, ერთი სწორად, ერთი ცერად, ერთი სწორად და გამოგვივა სამკუთხედები. აი ეს, აი ეგრე. ოკეი. ეს ასე მთლიანად გზლად გავუშვა თუ გავჭრა? შეგიძლია ნახევარზე გაჭრა შუაზე სიგრძეზე და აი ეს, აი ეგრე. ისე რთულია კარნახით მზადება, მარიკა. რთულია კარნახით მზადება. კარნახით? იცით რა არის? ის ალბათ უნდა მიენდო ადამიანს. აჰა. ეგ არის. თავარია ის გემოების შეზავება. აბა, კი ბატონო, ხოდა შევაზავო. მე ასე ფიქრობ ყოველ შემთხვევაში. ძალიან კარგი. ჩერი პომიდორიც, ოღონდ მაგაში არ ჩავყაროთ. ჩერი ცალკე კონდეს, შუაზე გადავჭრეთ ყველა. შუაზე გადაჭოთ ყველა, ხო? შოთა რა შვები შოთა? აა მე შემიძლია დრო გაჩუქო. იმიტომ რომ ზედ მიწევნი თუ ასრულებ დავალე. შოთა შეუძლია რა ეხლა წითელღილას დაკრას და ცოტა ხანი დავისვენო. ჩემ შემთხვევაში ეს ხო ასტრაფებს დროს და შოთა შემთხვევაში ანელებს დროს და შეგვიძლია გამოვიყენოთ. შენ როგორ მიყვები? არა ჩაულებრივად. აი კაც იბრაწება. შეიძლება რო შორიდან. კი, კი, ე ბატონო. თქვენ თუ საქმე არ გეფუჭდებათ, მოდით ბატონო. მე მგონი გადასატრიალებელია. შეგიძლია მოატრიალო შოთა. მარიკა, მე მგონი რა უნდა გადმოვიტანოთ. ნახეთ, თავბოლა შეგცევით ინიანი. აი ესე ჩავალაგოთ ჩვენს ესე ჭურჭელში, ხო? ასე? ასე. კი ბატონო, ხო? ეხა თავი იგით რო კონდეს ისე ჩავდოთ, აი ეს. ამას აქეთ გავითვალისწინებ, რომ მოკლეა. კარგი, ოკეი.
იყოს ხუთი და ისე ადგილიც იყოს соусისთვის, ხო? ისე ერთი ბარკალი გავაგზავნოთ, შევწვათ და მე დავპატიჟოთ ვინმე. ეხლა ვიღებთ ჩვენ соус. აჰა. ვასხავთ გარშემო. ნაზავი ჩვენი ჯადოსნური გემრიელი. ისე რომ ქათამზეც მოხდეს, იმ ჯანჯაფილზეც მოხდეს. სურნელი ტრიალებს ისეთი რომ მარიკა ხე? ესე იგი ჩვენ ვიმყოფებით ახლა ფილიპინებში. ფილიპინებში ჩავყაროთ. თამუნა, ჩვენ სად ვიმყოფები? ჩვენ იტალია, ხო, იტალიაში ვარ, ჩვენ შეიძლება ითქვას, ხო? ეს პროკურორი ხალხი, ჯერ კოლეგები გახდით თუ ჯერ ცოლქმარნი? ჯერ კოლეგები გახდით და დაახლოებით 2 წელიწადში დავქორწინდით. მარიკა, რომელმა იძალა, რომელი მიხვდა პირველი, რომ უდო ერთმანეთო ცხოვრება არ შეგეძლო? რა თქმა უნდა, შოთა. რა თქმა უნდა, შოთა, რატო? რა თქმა უნდა, შოთა. მოყევი შოთა, როგორ იყო? შენი ვერსიაც მაინტერესებს, მე მარიკას ვერსიაც. აბა შოთა, მიდი მოყევი ახლა შენ. ჩვენ ერთად სწავლობდით უნივერსიტეტში, თუმცა მე მარიკას არ ვიცნობდი. მაგრამ მარიკა მიცოდა, რომ შოთა 500 ადამიანი სწავლობდით. და ამის შესახებ სხვათა შორის მე შევიტყვე ჩვენი ურთიერთობის დაწყებიდან დაახლოებით 1 წელიწადში. მანამდე ამას არ მიყვებოდა და თუ რატომ არ მიყვებოდა? მარიკა, რატო არ უყვებოდი? შოთას რომ მანამდე იცოდი მისი არსებობის შესახებ. ერთ-ერთ ასე სემინარზე მოკლედ შევამჩნი ეს ადამიანი იმით, რომ იყო ძალიან აქტიური და ძალიან ხმაურიანი. რაც ჩემთვის იყო მიუღებელი ასეთი ხმაური, იმიტომ რომ მე ძალიან მოწესრიგებული სტუდენტი ვარ. ნერვებს ხიშვი და არ მომეწონა მე ეს ადამიანი და ამით დავამახსოვრდა უბრალოდ. და ზოგადად მეხსიერება მაქვს ძალიან კარგი. სახეებსაც კარგად მიმახსოვრდა, ქცევებსაც. არა, ისე კარგად დაგამახსოვრდა, რომ ეხლა 8 წელია მის ისწორი. არა, მე დამავიწყდა. კარგი და ეხა ეს დამავიწყდა. და რა დროს აღგიდგა და ახლა გეტყვით, მე აღმოჩნდით 2011 წელს პროკურატურაში. ვინც ვიყავით სტაჟირების კონკურსზე, ვინც გავიარეთ, დაგყვეს რამდენიმე ჯგუფად და ერთ ჯგუფში აღმოჩნდი შოთასთან ერთად. ანუ თქვენთვის მეორე დანახვა აღმოჩნდა უფრო მნიშვნელოვანი ემოცია? განსხვავებულად დამინახა მე ვიტყო. თვალთაციაგმა მოგხიბლა აზროვნება? გულწრფელად ვიტყვი, რა თქმა უნდა, ნუ მომეწონა. პირველი დანახვის დროს აგიჩუჩუნდა გულში ფიქრები. მომეწონა, ასე ვიტყოდი, მომეწონა და ნუ ნელ-ნელა მივხვდი, რომ ფიქრობდი მაზე. აი, როგორი არის პროკურორების შეყვარებულობა? აი, პროკურორი ცოლქმრის ხუბი წარმომიდგენია რა მოხდება სახლში, როდესაც არგუმენტირებულად კომპრომატებით ნიტკიცებით ასეთი რა ხდება პროცესი სახლში, პროცესი გვაქვს ჩაულებრივ. 12 საჯურით ნაბი. არა, ხუმრობთ, რა თქმა უნდა, ჩაულებრივ. ჩაულებრივ, როგორც ჩაულებრივ. რომელი იმარჯებს ხოლმე საოჯახო პროცესში? იმარჯებს ხოლმე საღიაზრი. და ვისკენ არის საღიაზრი ხშირად? ორივე სკენ ხშირად. ხუბით, ეს არ ჩხუბობ ხოლმე. ანუ უფრო კამათი ქვია ამას და მსჯელობა, რასაც ჩვენ ვაკეთებთ, ანუ მსჯელობთ, შეიძლება საწინააღმდეგო გულაზრი ან ერთს კონდეს, ან მეორეს, მაგრამ საბოლოო ჯამში მაინც მივდივართ რაღაც საერთო ვერსიამდე მაინც. კი ბატონო, აი როგორები იყვნენ პროკურორები შეყარებულობის დროს და როგორი იყო ყველაზე მნიშვნელოვანი პროცესები მათ შემოქმედებაში, ამას რეკლამის შემდეგ გავიგებთ, დაგველოდეთ, მალე დაგიბრუნდეთ. დაბრუნდით, ვაგრძელებთ გადაცემას და ჩვენ რეკლამის წინ ვხარით ჩვენ საყურებელს რომანტიკაზე ვილაპარაკოთ. აი, თაფლობის წეზე პროკურორები შუგაბრაზებულები არიან, სუმკეცებაში არიან, სუ დაჭერა უნდა, სუ უბედურება უნდა, ასე ჩანს ხო, ვერ ვიცით, ეს უტრირებული თორე ისე. უთქვენოთ ნუ გაწოსლოს მე. მაგრამ აი ისე რო ხართ მარტო, ხელს რო გადახვე, სიტყვას რო გამოხატავთ, აი ამაზე მელაპარაკე. მე შემიძლია ერთი ისტორია გავიხსენო. 2013-ში ჩვენ დავქორწინდით, 13 წლის 9 ნოემბერს. გადავწყვიტეთ, რომ ეგვიპტეში წავსულიყავით ჩვენი გრაფიკიდან და გამომდინარე ერთი კვირით. ნუ მეტი უფლება საკუთარ თავს სამუშაოდან გამომდინარე ვერ მივეცით, იმ მომენტში ბევრი საქმე მქონდა. ანუ თაფლობის კვირა გაატარე. თაფლობის კვირა, ასე ვთქვათ. ნუ 10 დღე თუ სწორად მახსოვს, რომ არ შევცდე. პირველი ჩასვლა იყო ეგვიპტეში. არც მე ვიცოდი ეგვიპტე და არც მარიკამ. ნუ ჩავედი და აქედან გამომდინარე გვინდოდა ნუ დავისვენეთ ერთი დღე, მეორე დღე და ნუ გადავწყვიტეთ, რომ ბევრმა მეგობარმა გვირჩია, რომ ეგვიპტეში ბაზარში გაგვევლო. ო, ქაიროს ცნობილ ბაზარში. დიახ, გაგვევლო. ნუ გადავწყვიტეთ, მივედით ტრანსპორტით, ჩვეულებრივ შევედით ერთ-ერთ დიდ, ნუ მაღაზიას და დავარჩმევ, ასე თქვა, პავილიონში კი ბატონო, სადაც იყიდება ნაირნაირი ხალიჩები, სხვადასხვა სამოსელი, სტანსაცმელი, ნუ მოკლედ ბევრი ნივთი, ასე თქვა.
შევედით დავათვალიერეთ მარიკას და არც მე, ну, იქ კონკრეტულ ადგილას არაფერი მოგვეწონა და გამოვდივართ. Ну, მოვდივართ ჩვენთვის, შეიძლება გვინდა ეხა გადავინაცოთ სხვა ადგილას. Да, уцеп, месмис укнидан, ану, рагат арабулад, ме арабули самцохарод ар вици, ну, инглисури ки батоно да аси шемдек, маграм, ну, месмис рагатса чочколи ари, чемс укан могуздевс, 1 2 3 адамიანი, ну, вихედებით укан, ну, ჯერ იმედი მაქვს, რომ ჩვენ არ მოგვდევს არავინ, იმიტომ რომ ну, араფერი ისეთი არ შევედით, გამოვედით. Ну, ара ашкарад ეს 3 თუ 4 ადამიანი მოგვარდა ჩვენ და გვეუბნებიან რაღაცას арабулад, რომ ну, რაღაცას საუბრობს ეს ადამიანი და მე ვეუბნები, ану ინგლისურად რა ხდება, ანუ მითხარი, ანუ ну, იმათ ინგლისური არ ესმით, მე არაბული არ მესმის. Ну, ბოლოს მანიშნებენ თავშალი აქვს იმას მარიკას, რომელიც აქ ვიყიდეთ ჩვენ წასვლამდე და მანიშნებენ, რომ ეს თავშალიო რა და ну, ხა ვფიქრობ რა უნდა ამ თავშლისგან და ну, მივხვდი, რომ იქ თავშლების სექციაც იყო, ასე ვთქვათ, და ვფიქრობენ ალბათ, ვიფიქრე, რომ ეს თავშალი წამოვიღეთ, ისე რომ ფული არ გადავიხადოთ. Ара და მარიკა თბილისში იყიდა. Ара, კი, ცალსახად თბილისში ვიყიდეთ, გვახსოვდა. Ну, могли гакуირებულები, მივსდევთ, ანუ ჩვენც გავეკიდეთ იქით, რომ ანუ წამოდითო გითხეს და მივედით, რომ გავერკვიოთ სიტუაციაში. შევდივართ და გვაჩვენებენ ჩვენთვის, აი მართლა სიცილიის კი ამიტყვა ზუსტად იდენტურ თავშალს. ჯერ ფიქრობდი, რომ ეს ხალხი რამ გააგიჟათქო, რატომ მოგზდო? მე ვიფიქრე, მოგზავნილები ხო არ არიან? მე ვერ ვიფიქრე, რომ ზუსტად ისეთი თავშალი რომ აჩვენეს, რაღამაის და მაიც ესეთი თავშალი გვაქვს ჩვენთქო. Ну, болос эс история исе дашуда, ро аргвишет. Хо, ну, саболод момиция инглисурад да кидев карги латинурад да ყველა ენაზე, მე მგონი პროზეკუტორ, ანუ პროკურორ, ერთი და იგივეს ნიშნავს, ან იგებენ პოლის, პოლიცია და ანუ ვუნტკიცებდი, რომ მე ვარ прокуратурის წარმომადგენელი პროკურორი და არასდროს არ ჩავდე ქურდობას და ასე დავაღწიე თავი ქურდობაზე დაჭერას თოქმარმა პროკურორმა ეგვიპტეში. იცი რა მითხარი, მასთან ერთად რო ხარ. აი ხა ხო ორივე პროკურორი იყავით. კი. და ორივე საფრთხე შეგეკნათ თავშალი შეგეკეთა. კი. დაცულად გსნობ თავს მიენდე? Ту майнц расქვია მეც პროკურორი. Ара, რა არის იცი? ამ კითხვაზე ხლა ორნაირად შეიძლება პასუხი. ორივე პასუხი მაინტერესებს. პროკურორულადაც შეიძლება პასუხის გაცემა. და კალურადაც. და კალურადაც. შენ რომელიც გინდა ის გაგა. ახლა როგორ არის ქმართან ერთად რა? იცით რა არის? აი ასე გაგცემთ პასუხს. მე კი შემეძლო რომ იქ თავი ძალიან მარტივად დამეცვა, მაგრამ მაინც იმედი. მიუსი კაკულია. კი ბატონო, კი ბატონო. ორი შვილი გყავთ, რა მხელები არიან? კი, ორი არაჩვეულებრივი შვილი გყავს, 6 წლის არის უფროსი, 2 წლის არის უმცროსი. ორივე ბიჭი, نيكოლოზი და სანდრო. ამ ხელა გაფრაფიკი გაქვთ, ესეთი რთული სტრესული გარემო გაქვთ, როგორ ახერხებთ რომ ბავშვებს აღზრდაში მიიღოთ? ეს სხვათა შორის არის ძალიან რთული საკითხი, იმიტომ რომ ანუ, როდესაც გინდა რომ სამსახურებრივადაც იყოს წარმატებული ყველაფერი მოასწრო, შენი საქმე სრულყოფილად შეასრულო, გააკეთო და ამავდროულად ოჯახსაც დრო არ დააკლო, აი მანდარის ბალანსის დაცვა ყველაზე რთული. იმედი მაქვს რომ ამას ვახერხებთ. ასე მგონია ყოველ შემთხვევაში. თელ დღეს ძირითადად სამსახურში ვატარებ, დილით ადრე გავდივართ, საღამოს გვიან მოვდივართ და ის დრო, რა დრო საღამოს სახლში ვართ, ბუნებრივია ვცდილობ რომ ბავშვებთან ერთად გავატაროთ. უფროსი სკოლაში მიდის, უმცროსი ბაღში უნდა წავიდეს და მოკლედ დიდ ამბებში ვართ. ძალიან კარგი. мама როგორ არის? სამზარეულოში არა ვარ ჩართულიო, მაგრამ კეთებ. სამზარეულოში ჩვენ გვაქვს მკაცრად განაწილებული ფუნქციები. მე ვამზადებ, დანარჩენები მიირთმევენ. და თქვენ ეს მოგწონთ? სხვათა შორის მომწონს. აი მე საშიში ხო ეს შეთქვა, ეხა შემეში და არა არა. მარიკამ კერძების მომზადება იცოდა ძალიან კარგად, სანამ ჩვენ დავქორწინდებოდი. ძალიან სიამოვნებს, როდესაც რაღაცა დრო გამოუშვება და კერძს მომზადებს და ჩვენ სიამოვნებით მივირთმევთ. თუმცა აქვე ვიტყვი, რომ ცდილობთ მე ყოველ შემთხვევაში, ეხა ბავშვები ჯერ პატარები არიან, რომ რაღაც შევეხიდოთ ოდნავ სამზარეულოში, რაღაცა სხვა დამატებითი რაც გასაკეთებელია იმაში, ყოველ შემთხვევაში ვცდილობთ რომ შევეხიდოთ. ამ ხრივ ხიყლიყო მაინც შეწვათ. კი ბატონო, თუმცა არაჩვეულებრივ კვერცხს წვავს. სხვათა შორის კი, კვერცხი პამიდრის სალათა ისეთი გამოზდის, აი არაჩვეულებრივ. კარტოფილი, მარიკა. კარტოფილი. ნახე. აი თვეში რამდენი პროცესი შეიძლება კონდეს პროკურორს? შეიძლება ორი კვირა გადაბმულად იჯდე ერთ პროცესზე.
ახლა მე რომ დანაყოფშიც მუშაობ, არის ნაფიც მსაჯულთა სასამართლოზე გამსვლელი პროკურორების სამმართველო. გამართლა ამ ნაფიც მსაჯულების ინსტიტუტმა? ძალიან კარგი ინსტიტუტია ზოგადად ნაფიც მსაჯულთა. ჩვენი საზოგადოება მსათარი. ინსტიტუტი. მინდა გითხრათ, რომ ამ წლების განმავლობაში სულ უფრო მეტად და მეტად მოდის საზოგადოების მხრიდან დაინტერესება ამ ნაფიცი მსაჯულების სასამართლოსადმი. აი, ადრე ვთქვათ, ნაკლები ადამიანი მოდიოდა პროცესზე, ახლა უფრო დასწრებაც მეტია, ადამიანების სულიც მეტია. დიახ, გააჩნია კი 12-ა 2 სათადარიგო უნდა ყავდეს და ასე შემდეგ. ანუ უფრო მეტი დაინტერესება მოდის ხალხის მხრიდან. ჩვენ ეს, რა თქმა უნდა, ძალიან გვიხარია, იმიტომ რომ ზოგადად მიგვაჩნია, რომ ეს არის ძალიან საზოგადოებისათვის ძალიან სასარგებლო პროცესი, ანუ ხალხის დაინტერესებაც შესაბამისად იმაზე მეტყველებს, რომ სამართლებრივი შეგნებაც დაინტერესებაც ამ საკითხებისად მიმატებს ძალიან. შესაბამისად ძალიან კარგია ეს პროცესი, ძალიან საინტერესოა და ანუ ამ დროს მართლმსაჯულება საზოგადოების ხელში გადადის მთლიანად, ამ დროს გადაწყვეტილება საქმეზე ის 12 ნაფიცი მსაჯული იღებს, მათზე არის მთლიანად უკვე ამ გადაწყვეტილების მიღების პასუხისმგებლობა. შესაბამისად ყოფილი შემთხვევა, როცა არ ეთანხმები ნაფიცი მსაჯულების გადაწყვეტილებას? ჩემს პრაქტიკაში ნაფიცი მსაჯულთა პროცესებზე, რაც მე გავსულ ვარ, ყოველთვის მიუღიათ ისეთი გადაწყვეტილება, რომელიც ყოფილი სწორი. შენთან შოთამ ჩემი დანაყოფი ასე ვთქვათ იძებს საქმეებს და ზედამხედველობს საქმეებს რომელიც შეეხება საჯარო მოხელეების მიერ. ასე და ნაფიც მსაჯულები არ არის. ნამდვილად არ არიან ჩვენთან ჩოვლები მიმდინარეობს საქმის მასალების კვლევა, ფიქსებლების მოძიება და საჯარო მოხელეების მიერ შესაძლო დანაშაულების გამოძიება და შემდგომ სასამართლო პროცესის ჩატარება აღნიშნულთან დაკავშირებით. წეგან კითხვა რომ დასვით, რთულია თუ არა პროკურატურაში ზოგადად მუშაობა, პროკურორული საქმიანობა. პროკურორობა აღნიშნავს მხოლოდ კანონების ზედმიწევნით ცოდნას და ნორმების ცოდნას და პროფესიონალიზმს ამ კუთხით. ანუ კარგი სამართალმცოდნე შეიძლება იყო, მაგრამ თუ ის უნარები არ გაქვს, რომ აი პროცესი წარმართო ისე ადამიანურად მევიტყოდი და ამავდროულად სამართლებრივად სწორად და გამართულად, რთულია იყო კარგი პროკურორი, როდესაც საქმეში ყავს დაზარალებულიც და ბრალდებულიც და ამ დროს შენ გაკისრია ფუნქცია და სავალდებულო და იმპერატიულად, რომ ორივეს ინტერესი თანაბრად დაიცვა და მათი უფლებები თანაბრად დაიცვა. დაზარალებულისთვის რთული აღიქواس შენ რატომ იცავ ბრალდებულის უფლებებსაც? იმიტომ რომ მისთვის, ანუ თუ მძიმე შემთხვევასთანაა საქმე, დაზარალებულისთვის შეიძლება იმ ბრალდებულს ადამიანური სახე დაკარგულიც კი ჰქონდეს. ვინაიდან მისგან იმ ხელა ზიანი მიიღო, რომ მისთვის ის ასე ვიტყოდი, შეიძლება ადამიანადაც არ იფლებოდეს გარკვეული პერიოდი სიმძიმიდან გამომდინარე. მაგრამ შენ ამ დროს გაკისრია ვალდებულებაც და ასეთად უნდა იყო პროკურორი, რომ მისი უფლებებიც დაიცვა. და საპირისპიროდ ბრალდებული ფიქრობს, რომ შენ, ანუ მას ჯი, ასე ვთქვათ, მის მიმართ საქმეს აღძრავ, ბრალს უყენებ და ითხოვ მის გამტყუნებას და ამ შემთხვევაში გიწევს ერთგვარი ბალანსის დაცვა და ორივე მხარის ინტერესების ბოლომდე გათვალისწინება. მოდით ეხლა, ჩემი ინტერესი რო არ დაიღოს, ეხლა დაგემოვნების გარეშე არ დავრჩე. ახლა კაცი, დავიწყოთ ყველაზე მნიშვნელოვანი და საპასუხისგებლო მომენტი კულინარიულ დუელში. დაგემოვნება. ეხლა ყველაზე მნიშვნელოვანი, როგორც თქვენ საქმეში, ისე ჩვენ საქმეში არის მიუკერძოვებლობა და ობიექტურობა. ამიტომ ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია მოვიდეს გიორგი, სასწრაფოდ დააგემოვნოს ორივე კერძი, მერე თქვენ თვითონაც დააგემოვნოთ ორივე კერძი და გულზე ხელის დადებითა და გულწრფელობით თქვენ მითხრათ, რომელი მოგეწონებათ ამ ორ კერძს შორის და თქვენც მითხრათ, რომელი მოგეწონებათ. და მერე მე უკვე გადასამართლებას მივიღე. რელიგიური ფიცი დავდოთ თუ სამოქალაქო? მორალური. მორალური, კი ბატონო. ოკეი.
რა სიტყვი? ნამეტანი მარილიანი ყვარებია თქვენ. დაიმახსოვრა პროკურორი კალიდე და დედა. თქვენსაც უწყვეტობა თქვენს ნაჭერს არ ქონდა. მე შევხვდა უმარილო უბრალოდ. ეხლა თქვენ გადადიხართ აგებობა. შეიძლება გავსინჯო. შენიო დააგემოვნე უკვე. ო, ჩემი არა. კი ბატონო, მარიკა გადადის იქით. ფათაშორის ჩვენ კერც პურის მიტანება მოუხდებოდა და აბა ნახოთ ეხლა რა სიზავს შოთა ცოტა უხერხული მოსაჭრელია მე მესმის ჩემო შოთა მაგრამ პროკურორი კაცისთვის უხერხულობა და სირთულეები არ არსებობს ჩვენ ყველაფერი უნდა დაძლიოთ რომ ჩვენ შვიდათ ვიცხოვროთ აჰა და ჭეშმარიტი გამარჯვებული გამოვლინდეს ჩვენ გადაცემაში კი ბატონო ეს ფათაშორის აი უნდა რომ მოეწონოს იმ განწყობით ცდილობ ნამდვილად ნამდვილად რომ უნდა რომ მოეწონოს კი ბატონო არაფერი არ თქვა. ორივე გასინჯე და მერე შეამას. სულ თქვა რა ხარ? ცოტა ხანში გავიგე. ცოტა ხანში დაბაქვედებ. მარიკა, გელოდებით. შოთას კერძი, ხო? დიახ, ნახოთ ერთი. შოთა, თუ გინდა კოკა-კოლა მიირთვი, რომ გემო გაინეიტრალო და უფრო სხვა უფრო კარგად აღვიქვამჩას შენმა რეცეპტორებმა გემოს სიავე. სულ მინდა რომ ცხარე გავაკეთო და არასდროს არ გამომდის ცხარე. სხვათა შორის აი თუ დააკვედი რა ნელა-ნელა ჭამენ რომ ყველაფერს აკვედი. არაფერი არ უნდა გამოგუჩეს. ხოჩა. დაკვედი ხო? მოდი ჩემთან. თუ დააფიქსირე რომ ორივე კერძი პირველმა შენ გასინჯე. კი, ეს შენ დაუთმე. მარიკა, ეხა მე შენი გულწრფელობის და ობიექტურობის სიმდიდრე მა. ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის ეხლა შენ რა სიტყვი შეაფასე ორივე კერძი. გისმენ? ორივე ძალიან კარგია, მაგრამ რეცეპტები განსხვავებულია. მომზადების ტექნიკა არის აბსოლუტურად სხვადასხვა, ერთი იტალიურია, მეორე აზიურია. ფილიპინური, ხო? ფილიპინური. როგორც გავიგე, თავის მიმართულებით, თავის მიმდინარეობაში ორივე ძალიან კაი. მაგრამ შენი გემოვნება იხრება უფრო რომელი კერძისკენ? ორივე ძალიან კარგია. არა, მაგრამ შენ რო იყო პროკურორი და ერთმა უნდა გაიმარჯოს. ნიკოლოზ სულუკიძის ადგილას გახარ, აი ეს ზაგამყო. კი. რადგან მე ზოგადად აზიური სამზარეულოც მიყვარს, ეს соусებიც ძალიან მიყვარს, ჩემი მეუღლეც მიყვარს. ამიტომ მოდი მივანიჭოთ. პრიორიტეტი. ჩათრევას ჩაყოლა არციან და იკავე თქვენი კუთვნილი პოზიცია. სხვათა შორის ბძენი ქალია, ბძენი ქალი შევაკრე. აბა გიორგი, შოთა გისმენ? აა მე ვიტყოდი ასე. დიახ. აა გავიმეორებ იმას რომ რა თქმა უნდა ორი სხვადასხვა სამზარეულო არის. ეს უკვე ვიცით, როდესაც დაიბადა სახელგანთქმული რუსი მეცნიერი ტიჩურინი. ერთ რამეს ვიტყვი ნამდვილად, თული იყო მარიკასთვის, რომ პრიორიტეტი მიენიჭებინა საკუთარი კერძისთვის, იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენი გემოვნება გარკვეულწილად ემთხვევა ერთმანეთს, კერძებთან მიმართებით და აზიურს ვანიჭებთ უპირატესობას. აღნიშნულიდან გამომდინარე, საიდან მოვარსახშია მისასვლელი. აღნიშნულიდან გამომდინარე, მე საწყისშივე ვიცოდი, რომ რაც არ უნდა სასწაულებრივი კერძი გამოსულიყო იტალიური სამზარეულოდან, მაინც აზიურს მიანიჭებდა უპირატესობას და მადლობა გულწრფელობისთვის მარიკას და მეც ვიტყვი, რომ აზიურს მივანიჭებდი ოდნავ უპირატესობას ჩვენი გემოვნებიდან გამომდინარე. ხო, ესე იგი, მე ამ გადაცემაში მომრიგებელი მოსამართლე ვარ. თქვენ ისეთი წინაპირობა შემიქმნით, რომ მე ვალდებული გამხადეთ, რომ ის კერძი მომეწონოს. არა და სულაც შეიძლება ეს უფრო მომწონებოდა. ამიტომ მოდი ახლა მე მაინც ჩემ რეცეპტორებსაც გულისხურით დავუსმენ. დავაგე იმდენად არის დაჯენილი, მაგრამ ეს ალბათ რეცეპტების არჩევაშია უფრო. კი, კი ბატონო. ვიდრე თვითონ თქვენ ოსტატობაში. ამიტომ
ჩემთვის დღევანდელ გადაცემაში პრინციპში მარიკა არის გამარჯვებული ესეთი შოთა როყავს და შოთა გამარჯვებული ესეთი მარიკა როყავს რომ როგორ პატივცემს მისას და საერთო ჯამში პროკურატურაა გამარჯვებული ესეთი ცოლკვარნი მუშაობენ ერთმანეთში შეყვარებულები და გულანთებულები იმისათვის რომ თქვენ ბედნიერი ცხოვრება გააგრძელო და მე არ ვიყო რამე შუხლისა და უბედურების სათავე და წარმომშობელი ერთნაირ პრიზებს გადად დედას გეფიცე აგროჰაბის მიერ წარმოებული ორივე მარიკას მიეცი მე სახ უნდა დავბრუნდე. ნახეთ, ესე იგი მარიკა მატაროსო და სახში რომ იყო თვითონ შეჭარ. მარიკა გაამზადე. თვითონ გაამზადე. მარიკა, სოსისები, ზეხვები, ყველი, ღვინო, შაშხი, ყველაფერი იქვე უყურებთ შუშაში ვიტრინაში, როგორ მზადდება ეს ყველაფერი ეკოლოგიურად, სუფთა ჯანსაღი პროდუქციისგან. მე მინდა გისურვოთ ბევრი წარმატება, ნაკლები კრიმინალი და უბედურება და მეტი სიმსუბუ. გაიხარეთ. დიდი მადლობა. სიკეთე და სიხარული თქვენ. და სიკეთე და სიხარული ჩემ ძვირფას ტელემაყურებელს. დიდი მადლობა ჩემ შეფებს, აგროჰაბთან, კოკაკოლასთან და ჩემ შეფებთან ერთად ზუსტად ერთ კვირაში. მომავალ შაბათს დაგიბრუნდები. კარგად ზანდებოდეთ. მადლობა.